გაეროს ასამბლეაში მიზნიდან დაკავშირებით პრეზიდენტისა და საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრა შეხვდა, თუმცა კონსენსუსი მიღწეული არ არის პრეზიდენტი ამოწყობის განმგზავრება ასამბლეაში მონაწილეობის მისაღებად და თქვენი პოზიცია რა არის? Ბენგუნი არამხოლოდ მოსახლეობა, არამედ მეც დავიღალი ამ თემაზე საუბრით, ასე რომ ჯობია რომ ვიფიქროთ საქმეებზე, ვიფიქროთ კანიონზე, ვიფიქროთ განვითარებაზე, ეკონომიკაზე და შემდეგ. რაც შეეხება მაქსაკის ალბათ გარკვევენ, მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი დელეგაცია განემგზავრება, ხო ბატონო? კი, რა თქმა უნდა. ანუ ორი დღე გაიქცა, რომ ეს მე არ ვიცი, მე არ მაქვს ინფორმაცია ამ თემაზე. მაშინ მოგვაკეთა განცხადება, რომ მიხელ საგაშვილზე მიმდინარეობს დევნა, რომელიც შეიძლება გავლენა იქონიოს საქართველოს ამერიკის სულში. მე გონი მიხელ საგაშვილზე არ დავიფიქროთ დღეს. კიდევ იგივე პასუხი მინდა გითხრათ, რომ უნდა ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის განვითარებას და წინსვლაზე. ასევე ჭიკა. მიხელ საგაშვილი არის წარსული. და მე აღარ მსურს წარსულზე ვისაუბრო. ჭიკა, ეს ინტერვიუ საგაშვილი უნდა გითხოთ, ალიეს მის ინტერვიუ, რომ მიხელ საგაშვილი NGO-ებთან და საკუთარ ხანდაჭერებთან და დაახლოებას გარკული არეულობა მოაწყოს ქვეყანაში. თქვენ თუ გაქვთ გასი ინფორმაცია და რა სიტყვით მისამოწყობებს დაკავშირებით? მე მაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ზოგადად მიხელ საგაშვილი არის ცნობილი როგორც ცნობილი დესტრუქტორი და მთავარი არეულობის შემომტანი, მაგრამ მე მინდა ყველა იმ ადამიანს უთხრა რომ ნებისმიერი მათი მცდელობა რაიმე ქაოსის, რაიმე არეულობის შემოტანის დასრულდება მათთვის ძალიან ცუდად და ყველა ის ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს ის და როგორი საფარქვეშ არ უნდა მოქმედებდეს ის დღეს საქართველოში. დღეს სახელმწიფო დგას თავის სიმაღლეზე და მე მინდა ყველას გასაგონა თქვა რომ სახელმწიფო იქნება მათ წინაშე დაუნდობელი. ვინც გაბედავს რაიმე სახის დესტრუქციულ მოქმედებას. ჩვენს ქვეყანას დღეს აქვს სტაბილური ხანა, სტაბილური ეპოქა. ჩვენ არ გვაქვს და არ გვწალი, ჩვენ არ გვაქვს დრო იმისთვის, რომ ასე დესტრუქტორებზე დავხარჯოთ დრო. ამას მიხედავს იგივე შინაგანსაკუთრებულ სამინისტრო და მინისტრი მე მომახსენე სამის თაობაზე, რომ მათ აქვთ რეალურად ინფორმაცია იმის ინგეგმების შესახებ, რომელზეც მინისტრმა ისაუბრა თავის ინტერვიუში. აქვე მინდა გითხრათ ისიც რომ ჩემი ინფორმაციით ის რაც უკვე დადასტურდა დაწყებული არის გამოძიება და გამოძიების პარკლებში ყველაფერი დადგინდება და ყველა პოტენციური დამნაშავე ან დანაშაულის შემდგენი იქნება დაჯილდოვებული. პრეზიდენტი შეთანხმები აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან რომ ის ემსახურება მთავრობას და არაფერს თქვენ მარაგავთ რაიმე შეიძლება. მე შენიშვნები არ მაქვს, მთელი მთავრობა მუშაობს ძალიან ეფექტურად, ძალიან კარგად. ვის მიმართაც მე მქონდა შენიშვნები ის მინისტრები მე მოხსენი უკვე და ჩვენ გვაქვს განახლებული მთავრობა, ასე რომ ძალიან გთხოვთ რომ ხელოვნურად უშეეცდებით მოქალაქეების ხედან და განცხადებები მის შესახებ რომ სამართალდამცველების ხედა ხდება მათზე ცემა. ბატონო რა დავასრულებ ძალიან გთხოვთ კითხვა ცემა ხდება სამართალდამცველების ხედან დაინტერესებით თუ არა ამ საკითხით, იმიტომ რომ აცხადებენ რომ მათ რაიმე ასე ვთქვათ გადამეტებას აქვს უფლებამოსილების პოლიციათა მხრიდან, რა თქმა უნდა ამაზე შესაბამის რეაგირებას მოახდენს თავად გენ ინსპექცია და მე არ თვლი რომ რაიმე საგანგაშო იყოს.